აგზელებთ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად პოეტი მომღერალი ბაჩო რამიშვილი გვესტუმრა დღეს სიახლეებით, საინტერესო სიახლეებით თანაც პლუს საჩუქრებით და ახალი სიმღერის პრემიერით. ბაჩო, მოგესალმები. მოგესალმები თქვენს მსმენელს. ძალიან გვიხარია, მოკლედ რომ გვესტუმრე და ძალიან მიხარია, რომ გადაცემის ფარგლებში ჩვენს რადიო მსმენელს ეძლევა საშუალება იმისა, რომ ძალიან კარგი ორი მოსაწვევის მფლობელი გახდეს. აი, რა მოსაწვევებზეა საუბარი? თავისთავად ჩვენ ახლა ამ ყველაფერზე ერთად ვისაუბრებთ, ძალიან ბევრმა ალბათ უკვე იცის კიდეც, მაგრამ მაინც, ხო? განწყობა გვაქვს საუკეთესო დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ვემზადებით დიდი საპასუხის მიგებლო ღონისძიებისთვის. კი ბატონო, რომელიც გამართება სამში, ანუ კვირას გამართება ელცენტროში, დასაწყისი გახლავთ 21 საათი. კარგი დრო შეგირჩევია. ბაჩო, აბა გითხარი ახლა. დიდი ხნის პაუზის შემდეგ ფაქტობრივად ესე გამოდის, ხო, იმიტომ რომ იყო კოვიდი და მე მახსოვს ეს წლები, როცა მარტის გაცილებას აკეთებდი. ფაქტობრივად ერთ-ერთი, ხო, ვაკეთებდით ერთობლივად და ერთ-ერთი წელი არ ჩავარდნილა ამ ხრივ, მაგრამ შემდეგ მოვიდა ეს საზარელი კოვიდი, რომელიც ფაქტიურად ყველაფერი თავდაყირა დააყენა. და ვფიქრობ აი ამ მონატრებულზე ახლა როგორია ამ საღამოსთვის მომზადება. გახსოვს ალბათ ჩვენი ბოლო შეხვედრა, როცა საუბრობდით როდის მოვა დრო იმის, რომ ყველაფერი ძველ რიტმში დაბრუნდეს და ადამიანები დაუბრუნდეს საყვარელ საქმეს და პოზიციას. და ნუ ზუსტად ის დრო მოვიდა, რაც ძალიან მახარებს, რომ დაიგეგმა ღონისძიებაც, მეც მომეცა იმის საშუალება, რომ არანაირი შეზღუდვები არ გვჭირდება, ყოველას შეუძლია ძალიან მარტივად თავისუფლად დაესწროს ამ ღონისძიებას. ნუ ეს არის ერთ-ერთი მთავარი ადრესატი იმის, რომ არის ერთ-ერთი სამშენებლო კომპანიის პრეზენტაცია. ამ პრეზენტაციაზე ჩვენ მეტი პლუს ჯგუფის და ასევე ამ ღონისძიებაზე იქნება ჩემი შემოქმედებითი ის პანდემიის დროს შექმნილი სიმღერები, რომელიც ალბომის შეიქმნა და ალბომსაც ასევე პანდემია დავარქვი. ძალიან საინტერესო სახელი აქვს. იმიტომ რომ პანდემიის დროს დაიწერა ყველაფერი და იმედია პანდემიასავით შეიყვარებს ხალხი ამ სიმღერას. აჰა, და რამდენი სიმღერა შესრულდება? ფაქტიურად ყველა ის სიმღერა შესრულდება, ესე იგი მე როგორც მივხვდი, რომელიც პანდემიის დროს შეიქმნა, ალბომსაც ჰქვია პანდემია. გაყიდვაში რამდენად გამოვა ეს ალბომი? გამოვა აუცილებლად. არა, აუცილებლად გამოვა გაყიდვაში. შესრულებით იქნება ზუსტად ის სიმღერები, რა სიმღერებიც ამ ბოლო პერიოდში ჩაიწერა, ეს იქნება ეს ცოტა სევდიანი სიმღერები იქნება. არ იქნება, არა. პანდემიის დროს მაინც ცხოვრების სეული. ცხოვრების სეული. Ну, საკონცერტოდ არ ვეცადეთ, რომ პროგრამა არ ყოფილიყო სევდიანი. Ну, რამდენიმე სიმღერა არის ახლა, თუნდაც მეტრაშენი დუეტი სევდიანი სიმღერა, მაგრამ ну, ეს ძალიან უყვარს ხალხს და ძალიან მოწონს და შესაბამისად ამას ფორმატიდან ვერ ამოვიღებდით, აუცილებლად უნდა ყოფილიყო. Ну, ესეთი სიმღერები რამდენიმე დარჩა. ჩვენ მაინც გაქვს ესეთი ცხოვრების სეული ლექსები თითოეულ სიმღერაზე. მოდი ამაზე შევთანხმდეთ. არ აქვს მშობა პანდემია იყო, ახლა აღარ არის, მაგრამ მაინც, ხო? ხო, სწორედ გავშიფრე, ასე ვთქვათ, შენი ამ დრომდე შექმნილი ლექსები და ის რაღაც გარკვეული რეპერტუარი, რომელიც არსებობს შემოქმედებაში. ეს არის პოეზია, რომელიც გადავიტანე მე მუსიკაში და შესაბამისად თითოეული ლექსი ჩემი რაღაცა ცხოვრებისეული, რაღაცა განვლილი ცხოვრების ერთ-ერთი ეპიზოდებია ხოლმე. მოდი, აქვე ვახსენოთ ყველა ის ადამიანი, თუ შევძლებთ, ვინც მიიღებს ამ საღამოზე მონაწილეობას. მაშინ წამყვანებიდან დავიწყებ. პირველ რიგში ლაშა რამიშვილი მინდა ვახსენოთ, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო მას, ასევე მინდა მაკაშალიკაშვილს გადავუხადო, უღრმესი მადლობა იმისთვის, რომ ძალიან გვერდში გვიდგას ამ ღონისძიებაზე. ასევე მინდა პანჩოს გადავუხადო დიდი მადლობა, მიხელ რამიშვილს, თაკო მელიქიშვილი შემოვიტოვე ბოლოს და გემრიელი ლუკმა. გემრიელი ლუკმა. ასევე მინდა თამუნა მიქელაძეს მინდა გადავუხადო მადლობა, იმიტომ რომ თითქმის 90% ყველა სიმღერის ბეკ ვოკალისტია. და ნუ თქვენი მონა ბორჩელი. და შეთე დარწმუნებული ვარ. ნუ შეთე, ნუ შეთე, როგორც სიმღერების ავტორი და თემახუბლიანი, ამათ აღართული, ამათ რამ პროდაქშენია, ისედაც მითითებულია თვითონ მოსაწოვზეც. ეს ადამიანები, რა თქმა უნდა, ყველა მიცის, ვინც ჩემი შემოქმედება იცის, იმიტომ რომ ყველა სიმღერის ავტორები და ესევე არანჟირება ბალანსი მასტერინგი მათ ხელში ეყოლოდეს. ესე იგი, მე მაქვს მეგობრებო, ძალიან ბევრი ვისაუბრეთ ჩვენ ახლა იმ ღონისძიებაზე, რომელიც 3 ივლისს გამართება, ბაჩო რამიშვილი. და ეს არის ჯგუფის პრეზენტაცია და ეს ყველაფერი გამართება ელცენტროში და თუ გსურთ რომ აი ამ ორი მოსაწვევის
აი ნახეთ როგორი კარგი მოსაწოები მაქვს აი ეგ დამხარეს. გახდება ახლა ერთ-ერთი თქვენთაგანის, ვინც დაგვირეკავს ტელეფონის ნომერზე 2-17-57-57, ვინც პირველი დარეკავს, ესე იგი მას გადაეცემა და მას შეუძლია თავისთავად სამში დაესწროს აი ამ ძალიან კარგ და გრანდიოზულ ღონისძიებას და აბა ნახოთ ვინ დარეკა. ვისი იქნება ეს პრიზები? საღამშვიდობის. ვი აი რა ცუდია ხო, რაღაც ადამიანს გაუმართლა, დარეკა, უპასუხეთ და გაითიშა. ცუდია ნამდვილად. აბა ნახოთ შემდეგი რადიო მსმენელი ვინ იქნება საღამშვიდობის. ალო. ალო. გამარჯობა თაკო. გამარჯობა, როგორ ბრძანდებით? არა, უშავთ, თქვენ როგორ ბრძანდებით? მე ძალიან კარგად ვარ, როგორც ყოველთვის. საიდან გვიკავშირდებით? რუსთავიდან, გენაცხარი. დიახ. ესე იგი თქვენ გადმოგეცემათ აი ეს ორი მოსაწვევი. კი ბატონო. ხომაბზანდებით აუცილებლად უნდა მოხვიდეთ, შეძლებთ ალბათ. სადურე მოუბრანდე, რო ვიცოდე. 3-ში 3 ივლისს, ესე იგი ბაჩო რამიშვილი და მისი მეგობრები, მეტი პლუსის პრეზენტაცია და საინტერესო მუსიკალური პროგრამა. ეს ყველაფერი 3 ივლისს 21 საათზე L ცენტროში. თუ სად მიიღებთ თქვენს პრიზებს, ამაზე უკვე ეთერს მიღება შევთანხმდებით. აჰა. რაიმე კითხვა ხომ არ გაქვთ ბაჩო რამიშვილს? თან. არა, არა. დიდი მადლობა, ბედიე, შეძებია საღამოს გისურვებ და გილოცავთ, გილოცავთ, გილოცავთ. გილოცავთ. აი, დავიმშვიდობეთ ჩვენს გამარჯვებულს, რომელიც აუცილებლად დარწმუნებული ვარ, ჩამოგზანდება თბილისში სპეციალურად აი ამ ღონისძიებისთვის. რაც შეეხება ახალ სიმღერას, რომელსაც დღეს დავაპრემიერებთ, კლიპის პრემიერა გო შედგა. ხო? სატელევიზიო. და ნუ ისე მოხდა რომ ძალიან დიდი ხნით ადრე დაახლოებით 2 თვით ადრე მოგვიწია ამ სიმღერის ანონსის დადება, მე მოგვიწია ის რომ მივეცეთ გადაცემა პრაიმ შოუს ექსკლუზიურად ეს ვიდეო რგოლი, მე მოხდა ისე რომ იქაც დაგვიანდა ცოტა პრემიერა, მე მოგვიწია ბევრი ბოდიშების მოხდა და ძალიან ბევრჯერ გადავავადეთ ვადები და ნუ ძალიან ისე ცოტა არ იყოს, ცოტა უხერხულად გამოგვივიდა ამ კონკრეტული პროექტის გაშუქება, იმიტომ რომ ვეროცავთქვით, მაშინ ვერ გავაკეთეთ ორჯერ. რითვისაც არაერთხელ მოვიხადე ბოდიში და ახლაც ვეხდი ბოდიშს. და ნუ ეს არის სიმღერა, რომელსაც ქვია შენი ბრალია, რომლის ავტორიც გახლავთ შეთე, ჩაიწერა სტუდია RAM Production-ში, ტექსტის ავტორი მე გახლავართ, როგორც ყოველთვის მოკლედ ერთობლივად მუშაობთ და ნაც შეაფასოს მსმენელმა. დიდი მადლობა. საოცარი ლექსები გაქვს. ალბათ სამში ჩვეულებრივად ლექსებსაც წარმოადგენთ. არა, ეს იქნება როგორც სხვა შეზღორიზებებზე, თუ უბრალოდ იქნება. არა, ეს იქნება მხოლოდ საკონცერტო ღონისძიება, თუ შესაბამისად ლოკაციიდან გამომდინარ და ზოგადად ფორმატიდან გამომდინარ, ეს ვერ მოხერხდება, თუმცა მარტში აუცილებლად იქნება მხოლოდ და მხოლოდ პოეზიით დატვირთული შემოქმედება. აი ეს იმ ღონისძიებებს, რომელიც მარტში იგეგმებოდა, ანუ არანაირად არ ეს პროდაქშენის ღონისძიება, არის მეტი პლუს ჯგუფის ღონისძიება და შესაბამისად სულ სხვა ფორმატია, ეს იქნება ესე რომ ვთქვათ ის ბჭყალებში ტუსოვკა, რომელიც უნდა ანუ რომელსაც სადაც იქნება მხოლოდ საჭირო რომ გამართოს. საჭირო რომ გამართოს, დიახ. და ძალიან საინტერესოც იქნება, დარწმუნებული ვარ და მარტში მოკლედ ტრადიციებს გააგრძელებს ბაჩო რამიშვილი, ხო? მარტისთვის დავიწყებ უკვე ახალ-ახალი ლექსებით მომზადებას და ამბავს. ისე და აი ამ პანდემიის განმავლობაში ალბათ ლექსი შეიქმნა, ხო? იმიტომ რომ და დრო ლექსი მეტი სიმღერა შეიქმნა. კი ბატონო, გეთახვები და რაც შეეხება ალბომს. პანდემია. რამდენი სიმღერა არის ამ ალბომში? 15 და გაყიდვაში როდან გაბო? ანუ ამ ღონისძიების შემდეგ. სექტემბრით დაახლოებით სექტემბრით. 15 სიმღერა. 15 სიმღერა. აქედან იქნება დუეტები ალბათ. ყველა იქნება აბსოლუტურად. და ეს ის სიმღერებია და ეს ის ალბომია, რომელიც ფაქტიურად დაიწერა პანდემიის დროს. ეს ის ალბომია, რომელიც სამში იქნება. სამში იქნება ყველა ეს 15-ვე სიმღერა წარმოდგენილი და შენს გულშემატკივრებს უკვე სექტემბრიდან ესე იგი მიეცემოთ საშუალება იმისა, რომ შეიძინონ ეს ალბომი, ხო? და სასაჩუქრეთაც იქნება დარწმუნებული ვარ, შეგვიძლია შემდეგი ალბომებიც რა თქმა უნდა გავათამაშოთ ჩვენი ეთერით. და კიდევ რა, ხო, კლიპსაც შეეხება. ვინ იმუშავა ამ ვიდეო რგოლზე? ძალიან დიდი მადლობა მინდა დავიწყო და გადავხადო მიხეილ ბაჩოკაშვილს მინდა, რომელმაც ყველაფრის ორგანიზება შეძლო. ასევე მინდა მიშა გოგიძეს გადავხადო დიდი მადლობა, სერგო ეგოიანს მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავხადო. სიდნის მინდა ქალბატონს გადავხადო, რომელიც არაჩვეულებრივი ქალბატონი გახლავს ნიუ-იორკის ერთ-ერთი ცნობილი სახე. ხო, ის მე ინტერესებს, ანუ ლოკაციები არის იქ აქ, ხო? არა, ყველა ლოკაცია ნიუ-იორკში გადაღებული, არც ერთი კადრი აქ არ არის გადაღებული. და როგორ ახერხებ, ანუ მთელი შემოქმედებითი ჯგუფი მიდიხარ ნიუ-იორკში? არა, ეს მო
მოხდა ესე, რომ მე მყავს ძალიან ღმერთის წყალობით კარგი სამეგობრო წრე ამერიკაში, სადაც ძალიან ნიჭიერი ქართველი ადამიანები, ვინც მუშაობენ ამ ასეთ ტიპის კონკრეტულ პროექტებზე. მე მათთან არაპიესვე პირველი პროექტი არ არის, მანამდე გახსოვთ, ალბათ გაუფრთხილდი დროს, როდესაც გაკეთდა ეს შუა პანდემიის დროს, როცა გადავიღეთ და ეს იყო, როდესაც მე მქონდა იქ ესე ვთქვათ საქმიანი ვიზიტი, როცა ჩავედი, ნუ ორი კვირის განმავლობაში საქმესთან ერთად ეს საქმეც გამომივიდა და ნუ როგორ ასწრებ ამ ყველაფერს? ხო, არ ვიცი, ანუ აი ძალიან ცოტა დრო მქონდა თაკო იმისთვის, ლოკაცია მოსაძებნი, მე ძალიან გამიმართლა, იმიტომ რომ მართლა ძალიან ცნობილია ეს სიდნი, უამრავ ძალიან ცნობილ სარეკლამო რგოლში მონაწილეობს ეს გოგონა და ისე გამიმართლა, რომ ჯერ ეცალა ამ პერიოდში მე როგორც ამბავში ჰონორალი არ დაჭირდა ამ ამბავს და ანუ ესე ვთქვათ ბიუჯეტურიც გამოვიდა ეს ყველაფერი, რაც თავ მინდა აღვნიშნო, იმიტომ რომ ძალიან მაგარია, როდესაც ესე გაგიმართლებს, ესეთ პიროვნებას გადაიღებ და ნუ თითქმის ყველაფერში გამიმართლა ის და ამინჩი, რაც მთავარია, იმიტომ რომ ზოგადად ამერიკაში აკრძალულია, ზოგადად ნიუ-იორკში გადაღება და უშო დიდი შტატივებით რომ გადაიღებ, იმიტომ რომ ამას ჭირდება რაღაც რეგულაციები, ხვდები ხო, ანუ რაღაც გადასახადებია და ნუ აი ისე გადავიღეთ მოკლედ ეს ყველაფერი, რომ განათებებიც ბევრი არ დაგჭირდა და ნუ მოკლედ რეგულაციებს აოცდით. ძალიან სამი დღე დაგვჭირდა სულ გადაღებისთვის და სამი დღე მიმდინარეობდა, სამდღეში ჩავეტიეთ, იმიტომ რომ კარგი პროფესიონალი ჯგუფი იღებდა და იცოდნენ ყველაფერი, ანუ რომელსაც აზრი რა უნდა გაეკეთებინათ. ეს იყო ძალიან მაგარი და ამისთვის ვხდი ძალიან დიდ მადლობას მათ. მოვიკითხოთ ყველა ის ადამიანი, ვინც მიიღო მონაწილეობა, ვინც შეზღვერდით იყო. ნუ გამომჩა ხარ დარწმუნებული ვარ, ძალიან ჩქარა მივაყარა ეს ხალხი და თუ უნდა გამომჩა ბოდიში ხდი. ხო და ყველა ერთად მოიკითხე და პრინციპში მე რა აღარ გამოგაკლდება. მადლობა ჩვენ თამამბზენებისთვის, კიდევ ერთხელ ჩვენს რადიო მსმენელებს შევახსენოთ, რომ ბილეთები რამდენად არის გაყიდვაში და არ არის საშუალება ახლა მე რომ ვაცხადებ რომ მეგობრებო სამში მობზანდით, ანუ შეზღუდული ალბათ უკვე ხო, იმიტომ რომ დიდი ხანია და იგეგმა და აქ არის, ანუ როგორი მიმართულება ორი სიტყვით ვიტყვი, დაახლოებით 80-დან 90-მდე სამშენებლო კომპანია დაპატიჟებული, ამის გარდა რა თქმა უნდა ისედაც მსურველები მიც იყვნენ, ნუ თავიდან მე თითქმის 80% შევსებული იყო და ის 20% რაც დარჩა ეცადე რომ აი თუნდაც გუშინ ჩემი მსვენელისთვის მე ჩუკები 10 მოსაწვევები, ასევე თქვენს რადიოში, ასევე სხვადასხვა ადამიანებს, ასე რომ თქვა საყვარელ ადამიანს დაურიგე და ნუ კიდევ ალბათ თუ არის რამე დარჩენილი, აუცილებლად ვეცდები რომ ჩვენს ირგული თუ იმ შეგვიძლია რომ არ დაგვჭეს ამ საღამოს მიღმა ყველა დავპატიჟოთ. თუ არა და ვინც მიღმა დარჩება ამ საღამოზე, შემდეგ უკვე თავისთავად მარტის გაცილებას პირდები და შეუძლიათ რომ დაელოდონ უკვე მარტს. თუ ზაფხულში არის კიდევ რამე საინტერესო იგივე? ზაფხულისთვის არის უბრალოდ ბათუმში და ასე შემდეგ არის რაღაც ღონისძიებებზე საუბარი, რომელიც ალბათ შედგება. საინტერესოა და იქ და გამდიარე რომ ამ ვიდეო რგოლებს ნიუ-იორკში იღებ, ნიუ-იორკშიც ხომ არ არის საინტერესო ღონისძიება და გეგმილი ან ხომ არ ფიქრობ სამომავლოდ? ჯერჯერობით არა. იმიტომ რომ იქ უკვე ბევრი გულშემატკივარი გეყოლება, შენი საქმიანობა და გამომდინარე, ხო გადაფრინდები, კლიპს გადაიღებ, განმობდინარე. ხო, ეს მარტივია ჩაშოვიდა. ხო, ყველაფერი მარტივია, ხო, შორიდა რომ წავუყურე. მადლობა ჩვენ თამამბზენებისთვის, მადლობა ესეთ საჩუქრებისთვის, ჩვენს რადიო მსმენელს კიდევ ერთხელ მიულოცავ ამ ორ მოსაწოს, მას თამამად შეუძლია მობზანდეს 3 ივლის 21 საათზე L ცენტროში და დათკბეს იმ ძალიან კარგი საღამოთი, რომელიც გამართება ბაჩო რამიშვილი და მეტი პლუსი, ეს ყველაფერი ერთად იქნება წარმოდგენილი და ალბომის პრეზენტაცია პლუს პანდემია, სადაც არის 15 სიმღერა შესული და რომელსაც უკვე შენი გულშემატკივარი შეიძენს შემოდგომაზე, ანუ სექტემბრიდან. და მადლობა ჩვენ თამამბზენებისთვის და დააპრემიეროთ მოკლედ სიმღერა, რომელზე ძალიან ბევრი ვისაუბრეთ, YouTube არხზე უკვე კლიპი ატვირთული არის, შეგიძლიათ იხილოთ, ვინც ვერ მოასწრო, იმიტომ რომ სატელევიზიო პრემიერა იყო უკვე და სიმღერა, რომის ავტორიც გახავთ ჩეთე, ლექსი ეკუთვნის თავად შემსრულებელს ბაჩო რამიშვილს და სიმღერა სახელწოდებით არანჟირების ავტორი თემო ხუბლიანი არის. შესაბამისად მათვე სტუდიაში ჩაიწერა ეს სიმღერა, სიმღერა სახელწოდებით შენი ბრალი, ასე რომ მოისმინეთ, შეიყვარეთ და რასთორი არ დაიდარდოთ და არ დაგავიწყდათ ის რომ სამში შეგიძლიათ ესტუმროთ L ცენტროს. მადლობა კიდევ ერთხელ და ბევრი წარმატება. მადლობა თქვენ.